საქართველოს პრემიერ-მინისტრმა აჭარა დღის მეორე ნახევარში დატოვა. გიორგი კვირიკაშვილმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად 3 ობიექტი დაათვალიერა და 1 გახსნა. პრემიერს დღეს მედიამ არაერთი კითხვა დაუსვა ქვეყნისა და რეგიონისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. ლაშა ველიაძე მოგუყვება დანარჩენს. ლაშა, საღამო მშვიდობისა, გისმენთ. საღამშვიდობისა, ნინო, გიორგი კვირიკაშვილმა დღეს არაერთ საკითხს შეეხო, მან ისაუბრა აჭარაში მეჩეთის მშენებლობასთან დაკავშირებით და პრემიერმა აღნიშნა, რომ აუცილებლად ამ თემაზე აჭარის ხელისუფლებასთან ერთად იმსჯელებდა. ჟურნალისტების კითხვას, რომელიც შეეხებოდა კულტურული მემკვიდრეობის მიმართ მესამე სექტორის მიერ გაგზავნილ მიმართვას, პრემიერმა აღნიშნა, რომ ჯერჯერობით საკითხს არ გაცნობია, რომელი ობიექტები დაათვალიერა პრემიერმა და როგორია რეგიონის საინვესტიციო პოტენციალი, ნახოთ ჩვენი რეპორტაჟი. 22 მილიონამდე ლარი დაიხარჯება აჭარის ბიუჯეტიდან რესპუბლიკური საავადმყოფოს მშენებლობისთვის. 170 საწოლზე გათვლილი საავადმყოფოს მშენებლობას საძირკველი დღეს პრემიერმა აჭარის მთავრობისა და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეებმა ჩაუყარეს. თანამედროვე ტექნიკითა და ინვენტარით აღჭურვილი კლინიკის მშენებლობა 2018 წლის გაზაფხულზე უნდა დასრულდეს. საყოველთაო ჯანდაცვა ჩვენთვის არის პრიორიტეტი. ის რომ ჯანდაცვა უნდა იყოს მაღალი ხარისხის და ამავე დროს ხელმისაწვდომი საქართველოს ყველა მოქალაქისათვის კიდევ ერთხელ დასტურდება აი ამ ობიექტის მშენებლობით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ეს საავადმყოფო იქნება მრავალპროფილური კლინიკა, იქნება ყველა ასაკის ადამიანისათვის, ვისაც დაჭირდება მოსახლეობა, იქ იქნება აბსოლუტურად ყველა სერვისები, რომ ჩვენ მოსახლეობას ჰქონდეს საშუალება მიიღოს ადგილზე მაღალი ხარისხის ჰოსპიტალის სამედიცინო მომსახურება. დღეს კი 103 პაციენტზე გათვლილი ულტრათანამედროვე სამედიცინო დაწესებულება გაიხსნა. საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში 400-მდე ადამიანია დასაქმებული. ჰოსპიტალის მშენებლობისთვის 25 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. ჩვენი კლინიკა აღჭურვილი არის მაღალტექნოლოგიური აპარატურით და ასევე ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები. ამას არ ვაფასებ როგორც მხოლოდ საინვესტიციო მიმართულებას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, იქიდან გამომდინარე, რომ არის საერთაშორისო საუნივერსიტეტო ჰოსპიტალი, რომელიც დაკომპლექტებული არის პროფესიონალი კადრებით და გარდა ადგილობრივი კადრებისა აღნიშნულ კომპანიაში მუშაობს ექიმები, რომლებიც მოწვეული არიან სხვადასხვა ქვეყნებიდან. 70 მილიონი დოლარის მოცულობის საინვესტიციო ობიექტი პორტა თაუერი პრემიერმა და აჭარის მთავრობის მეთაურმა მოინახულეს. მრავალფუნქციური საცხოვრებელი და სასტუმროს ტიპის შენობა ნაგებობა ამიერკავკასიაში ყველაზე მაღალია და მისი სიმაღლე 165 მეტრს შეადგენს. გვაქვს ინვესტიციების მნიშვნელოვანი ზრდა, 30%-ზე მეტი ზრდა არის. აჭარა პრინციპში დღეს არის ერთ-ერთი ლოკომოტივი საქართველოს ეკონომიკური ზრდის და საერთაშორისო ინვესტიციების მოზიდვის. 6 მილიონამდე ლარი გამოყო ფონდმა ქართულ ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის რეაბილიტაციისთვის. პროექტი თეატრის სრულ რეკონსტრუქციას, განახლებულ ფასადსა და ინვენტარს ითვალისწინებს. სამუშაოები 1 წლის წინ დაიწყო და 2017 წელს დასრულდება. სამუშაოები ძალიან კარგი ტემპით და ძალიან საფუძვლად მიმდინარეობს. უბრალოდ მისი თხოვნაც იყო და რაზეც ჩვენს ვდაქვებით, რომ თავიდანვე ამ აზრზე ვიყავით, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებია ავტოთენორობა. პრემიერის ამპლუაში გიორგი კვირიკაშვილი აჭარას პირველად ეწვია. პრემიერმა ასევე გააკეთა კომენტარი ლარის კურსთან დაკავშირებით. აუცილებელია გარდა გარე ფაქტორებისა, აუცილებელი და მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ შიდა ეკონომიკური ფაქტორები იყოს სტაბილური და შენარჩუნებული, რათა ეს ხელს შეუწყობს ქვეყანაში უფრო მეტი ინვესტიციის შემოდინებას. მე ვიმედოვნებ, რომ არსებული ინვესტიციები კიდევ ორჯერ გაიზრდება და უფრო უნდა ავიღოთ ორიენტაცია უფრო მსხვილ და მასშტაბურ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ნათქვამია გიორგი კვირიკაშვილის განცხადებაში.